ლეოპარდ 8, ხო, შეხედეთ რამხელ ტახივით არის ეს რაღაცა უზარმაზარი მანქანა. კიდე გამოვიდა ჯეტური, ჯეტურ G700. ამბობენ, ნუ მე თვითონ ვნახე, მაგრამ ამაზე დიდი მოეჩვენა, მაგრამ ძალიან ბევრად დიდი რო ყოფილა ეს არ იყო მოსალოდნელი. ამ მანქანაზე კიდე რა უნდა იყოს დიდი? ამ ლეოპარდ 8-ზე. ძალიან მაგრებია მაინც ეს G700-იც ახალი ჯეტური მაგარია, თუმცა ჯეტურებს კიდე კაი მოდელი აქვთ, აი ესეთი T2, ხო? ეს არის plug-in ჰიბრიდი, 129 კილომეტრი. თუ დაგაინტერესებს ესეთი 26 000 დოლარი თბილისამდე აი ახლა ზუსტად ეს. გარბენი კი 13 000 გარბენი. 26 000 დოლარში ასეთი plug-in ჰიბრიდი 129 კილომეტრი თავისთავად 4-4-ზე. თუ დაგაინტერესებთ, აქა ვარ. იმერი მოტორს ეს 26 000 დოლარი plug-in ჰიბრიდი Jetour T2.